მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გაგიშალოთ ოშოზე ტარო ასეთ თემაზე. ჩვენ ვისაუბრებთ პარტნიორებს შორის ისეთ სიტუაციაზე, როცა სარეცელი ცივდება, როცა მიზიდულობა უკვე აღარ არის ისეთი პარტნიორებს შორის, როგორც იყო ადრე. მოკლედ, როცა სიყვარული აი უკვე ბოლო ზღვარზეა. მოდით გავშალოთ ოშოძენ ტარო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ჩემი არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რამე რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, ან ისეთი ინფორმაცია მიიღოთ, რომელიც გამოგადგეთ აი ძალიან ისეთ დროს, როცა ძალიან დაგჭირდებათ. კი ბატონო, მოდით ნახოთ, აბა მე რაღაცოთ ჩვენი სანთელი. შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს ლატარის პრინციპით. ეს ინფორმაცია, ეს ვიდეო მათთვის არის, ვინც ეხლა მიყურებს. აქტუალური იქნება ეს ვიდეო ყოველთვის, როგორც ეხლა, ასე რამდენიმე თვეში, რამდენიმე წელიწადში და სანამ იქნება ეს არხი. კარგით, დავიწყეთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და ამ სქემაზე იქნება განლაგებული ხუთი შეკითხვა. ეს შეკითხვებია: პირველი შეკითხვა, თქვენი ურთიერთობის დასაწყისში პარტნიორის გრძნობები და ინტერესები თქვენს მიმართ. ეს არის პირველი შეკითხვა. მეორე შეკითხვა, ურთიერთობის მსვლელობა დღემდე, თავიდან დაწყებული დღემდე, როგორ ხედავს ამას ტარო? მესამე შეკითხვა, ურთიერთობის პერსპექტივა მომავალში, ანუ რამდენად აქვს თქვენს ურთიერთობას პერსპექტივა, განვითარების პერსპექტივა. მეოთხე შეკითხვა, როგორი ურთიერთობა იქნება ეს? აი თუ გაგრძელდება, ხომ გესმით? ნერვების დამწყვეტი თუ ჰარმონიული და ბედნიერი. მეხუთე შეკითხვა, ტაროს რჩევა. რას გირჩევთ ტარო თქვენ ამ ურთიერთობაში? დარჩენას თუ გასვლას ამ ურთიერთობიდან? აი ესეთია ეს ხუთი შეკითხვა, რომელიც უნდა დავუსვათ დღეს, აი ეხლა ამ საჯარო გაშლაში ტაროს. მიზიდულობა ჩაქრა, სარეცელი გაცივდა. რა ან ვინ არის მიზეზი? ნახოთ აბა, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ამ სიტუაციას. თქვენი ურთიერთობის დასაწყისში პარტნიორის ინტერესები თქვენს მიმართ და არა მარტო ინტერესები, ფიქრები, გრძნობები. აბა ვნახოთ, თქვენი ურთიერთობის დასაწყისში პარტნიორის გრძნობები და ინტერესი თქვენს მიმართ. ნახოთ აბა, როგორი იყო ურთიერთობის დასაწყისში პარტნიორის გრძნობები თქვენს მიმართ. ეს არის ორსახოვანი ადამიანი, რომელიც თავს გაჩვენებთ ძალიან კარგ პიროვნებად, ყოველმხრივ. ერთ ისე თუ თქვენ თვითონაც ხედავთ, ეს არის მეტაფორული გამოსახულების არკანი და ამ არკანს ქვია კიდევაც პოლიტიკა. გესმით? რა დროს როგორ აწყობს ადამიანს, აი რაღაც, აი ის დიპლომატია, პოლიტიკა, ხომ გესმით? აი ამ პიროვნებას თქვენ ურთიერთობის დასაწყისში თქვენთან დამოკიდებულებაში აწყობდა აი ესეთი დამოკიდებულება, აი ესეთი ნიღაბი, მორგებული ნიღაბი. შემდეგ მეორე შეკითხვა, ურთიერთობის მსვლელობა დღემდე, როგორ ხედავს ამას ტარო? ურთიერთობის მსვლელობა დღემდე, როგორ ხედავს ამას ტარო? მოდით აბა ვნახოთ, დასაწყისში როგორი იყო შუა პერიოდში როგორი იყო და ეხლა როგორია?
ესე იგი, დასაწყისიდან დღემდე მოყოლებული, აი ამ გზაზე, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს ურთიერთობას ამ პიროვნებასთან? აბა ვნახოთ. პირველი. დასაწყისი. თქვენი მყოფებით ღრუბლებში. ბედნიერების ღრუბლებში. და თქვენ გონიათ, რომ ეს გაგრძელდება სულ. თქვენი აი ასე ხედავს ტარო თქვენს მდგომარეობას აი ამ სიტუაციაში. რო თქვენ ყოველთვის იქნებით აი ასეთი ბედნიერი, თქვენ ესე გონიათ. თქვენი ურთიერთობის შუა პერიოდში. როგორ ვითარდება ახლა ეს ურთიერთობა, მივყვებით თანდათანობით. უკვე წინა პლანზე იწევს ამ პიროვნების უკვე დამოკიდებულება თქვენს მიმართ, რომ თქვენ უკვე ამჩნევთ ამ პიროვნებას თქვენს მიმართ რაღაცა არასერიოზულ დამოკიდებულებას, თან რომ თქვენთან არის და თან რომ კიდევ სხვასთან არის, აი რაღაც აი ამაში და ეს თქვენ გძაბავთ, მოდით აბა. როგორ ხედავთ აი ამ შუა პერიოდში თქვენ ამაზე თვალს ხუჭავთ, იმიტომ რომ გიყვართ. ითმენთ, რომ იტყვიან აი ესეთი სიტუაცია, ეს არის მოთმენის სიტუაცია. მოთმენის და რომ იტყვიან აი ინფორმაციის მიღების და ერთი ყურიდან მეორე ყურში გაშვების, აი რაღაც არ აკეთებთ ამაზე კონცენტრაციას, არ აქცევთ ამას ყურადღებას, იმიტომ რომ უბრალოდ თქვენ არ გინდათ, რომ დაიძაბოს სიტუაცია. მოკლედ ითმენთ. შემდეგ ეხლა როგორ ხედავს ტარო? ეხლა ამჯერად როგორ ხედავს ტარო? აი ამ თქვენს ურთიერთობას. ეხლა. იცით რა არის ეს არკანი? არის იმის მაგალითი, რომ ადამიანმა რეალობას უნდა გაუსწოროს თვალი. თუ ჩვენ სირაქლემას პოზას ამოვირჩევთ, სირაქლემას პოზასში თუ ვიქნებით და თუ ჩვენ თვალს არ გავუსწორებთ რეალობას, მაშინ ჩვენ აუცილებლად მოგვიწევს რაღაცა ჩვენი ცხოვრების რაღაცა პერიოდში, აი უფრო მწვავედ რეალობის წინაშე დადგომა. გესმით? მოგვიწევს. თუ თავის დროზე თვალს დავხუჭავთ. ხომ გესმით? აი ეს არის ზუსტად ის სიტუაცია, როცა თქვენ ამ რეალობაზე თვალი დახუჭეთ. მაგრამ ეხლა მთელი სიმწვავით დგახართ ამ რეალობის წინაშე. აი ეს არკანი არის მაგისი მანიშნებელი, ასე ვთქვათ, ოშო ძენტა, რომ ასე დაინახა. ესე იგი, თქვენი დასაწყისი ურთიერთობა, დიპლომატიური, ამ პიროვნების დიპლომატიური და პოლიტიკა, მორგებული მასკა, ჩვენივრად კარგად, იმიტომ რომ მაშინ აწყობდა თქვენთან ურთიერთობაში. შემდეგ თქვენი გრძნობები, როცა ღრუბლებში დაფრინავდით, და გეგონათ, რომ თქვენზე ბედნიერი ადამიანი არ იყო მეორე ამ ქვეყნად, მაგრამ ნახეთ რა ხდება. შემდეგ ჩანს უკვე, ეს უკვე თქვენი ურთიერთობის შუა პერიოდზე ვსაუბრობ, თქვენი უკვე ეჭვები და უკვე გრძნობთ, რომ რაღაცა ისე ვერ არის საქმე, ამ პიროვნების არასერიოზული დამოკიდებულება და თქვენ ხვდებით, რომ ეს თქვენი ურთიერთობა მის ცხოვრებაში არის მორიგი რაღაცა თავგადასავალი, ანდა მორიგი რაღაც მისი ინტერესებიდან გამომდინარე რაღაცა თვითონ, ესე იგი, მოინდომა თქვენთან ურთიერთობა რაღაცა ინტერესების გამო. მაგრამ თქვენ აქაც მიდიხართ კომპრომისზე, აქაც მიდიხართ თვალის დახუჭვის პრინციპზე და აქაც სირაქლემას პოზას იკავებთ. მაგრამ საბოლოოდ მივდივართ აი ამ შედეგამდე. აი ეს შედეგი დადგა აი ამ თვალის დახუჭვით, ამ ზედმეტი კომპრომისებით, გესმით? და ეს უკვე აუტანელი ხდება თქვენთვის. აუტანელზე აუტანელი. და ვნახოთ აბა გამოსავალი. მე მაინტერესებს ახლა გამოსავალი, მე მინდა რომ თქვენ გიშველოთ ტარო თავისი რჩევებით, რა გამოსავალი შეიძლება აქ როგორ უნდა მოიქცეთ, რას გირჩევთ ტარო. ესე იგი 1 2 3 4 და ერთი შეკითხვა დაგვრჩენია, მეხუთე ტაროს რჩევა.
არა, ერთი წამით უგაცრავად. აი ეს მეოთხე შეკითხვა, როგორი ურთიერთობა იქნება ეს ნერვების დამწყვეტი თუ ჰარმონიული და ბედნიერი. მე მგონი ხედავთ, რომ აქ ჰარმონიული და ბედნიერი ინფორმაცია არ ჩანს. აქედან გამომდინარე, ეს იქნება უფრო ნერვების დამწყვეტი ურთიერთობა. ანუ საუბარი მაქვს აი ეხლა ამჯერად აწმყოში თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს ტაროს კარტი. და მეხუთე დაგვრჩა, ეს არის ტაროს რჩევა. ამ ურთიერთობაში დარჩენა თუ გასვლა ამ ურთიერთობიდან. რას გირჩევთ ტარო? აბა ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო. თქვენ თვითონ უნდა გაანალიზოთ თქვენი სიტუაცია. ეს არის სიბრძნე, რომელიც ესე იგი ადამიანს გონება რისთვის ეცლება? რისთვის? რომ რაღაცა სიტუაციაში გადავირჩინოთ თავი, ხო? და შეძლოთ ცხოვრება, თავის გადარჩენა, როგორც ფიზიკურად, ასევე სულიერად. აი ეს არკანი თქვენ მიგანიშნებთ, რომ თქვენ ეხლა გონირებას უნდა მოუხმოთ, აწონ-დაწონოთ ყველაფერი, გადააფასოთ აი ეს ურთიერთობა, ეს სიტუაცია და გააკეთოთ ლოგიკური გამოსავალი. მოდით ნახოთ ოშო ზენტარო რას გთავაზობთ. ოშოს დანახული თქვენი გამოსავალი რაში მდგომარეობს? აბა ვნახოთ, რაში მდგომარეობს. რაში მდგომარეობს? აბა ვნახოთ. თქვენ შეძლებთ შემოკარგო ძალიან კარგად, ძალიან ჭკვიანურად აი ამ სიტუაციიდან დაძრომას. დაძრომას ისე, რომ აი მაქსიმალური დანაკარგების გარეშე, სულიერ და ფიზიკური, ფინანსური და ყველანაირი დანაკარგების გარეშე. და თუნდაც დანაკარგები იყოს, ეს ეხლა იმხელა გამოცდილებაა თქვენ ცხოვრებაში, რომ აი ჩათვალეთ, რომ აი ეს დანაკარგი, ის ფინანსურია თუ გრძნობებია თუ რა არის, თქვენ გაიღეთ იმისათვის, რომ აი ეს ძვირფასი გაკვეთილი მიიღოთ. ხომ გესმით? და არ იდარდოთ ამაზე. თქვენ დიდი გაკვეთილი მიიღეთ ცხოვრებაში, თქვენ გაძლიერდით სულიერად, სულიერების მაღალ დონეზე ახვალთ, აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე. და იცით რა არის? აი გაუშვით წარსულში აი ეს ტკივილიანი. ეს ტკივილიანი რო ეტყვა სიყვარული. ტკივილიანი სიყვარული გაუშვით წარსულში და გააკეთეთ დასკვნები. რა მოგიტანათ აი ამ ურთიერთობამ? ხომ გესმით? რა მოგიტანათ? დაინახეთ უფრო პოზიტიური ჭრილიდან, რომ ამ ურთიერთობამ თქვენ მოგიტანათ მეტი ჭკუა, მეტი სიბრძნე, მეტი გონიერება. და ამის მერე უკვე ნაკლებია შანსი, რომ თქვენ შეცდომა დაუშვათ. აი ეს არის, აი ეს არკანი, თქვენი სიბრძნე, თქვენი გაცნობიერება ამ ურთიერთობის. მესამე თვალი, ფაქტიურად მესამე თვალი, ჰიპოფიზი, ჰიპოთალამუსი მუშაობს ამ შემთხვევაში მაღალ დონეზე. და აი ეს არის ძალიან კარგი, რომ ადამიანს, რომელსაც აქვს განვითარებული მესამე თვალი, მას აქვს უნარი, რომ უფრო კარგად დაიცვას თავისი თავი, როგორც ფიზიკურ დონეზე, ასევე სულიერ დონეზე, გარეშე პირების აი ესეთი უარყოფითი ზეგავლენისაგან. აი ესეთი იყო ჩემოკარგებო დღევანდელი ტაროს გაშლა და ასეთი ინფორმაცია მოგაწოდათ ოშო ძენ ტარომ. და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: მიზიდულობა ჩაქრა, სარეცელი გაცივდა, რა ან ვინ არის მიზეზი? ამოვიდა პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. გარკვეულწილად ენერგოვამპირი გამოდის ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, მას მიაქვს თქვენგან ენერგია. Ну, ღმერთმა განსაჯოს ის ამ ენერგიას, როგორ მოიხმარს და როგორ გამოადგება, მაგრამ თქვენ უნდა მიხედოთ თქვენს თავს. აი ესეთი რჩევა მოგცათ ოშო ძენ ტარომ. და მინდა გისურვოთ შემდეგი ნაბიჯები უფრო გონივრული ყოფილიყოს, უფრო ბედნიერი ყოფილიყოს და უფრო კმაყოფილი ყოფილიყავით თქვენი პირადი ცხოვრებით. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა. დაალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოწონების ნიშანზე დაალაიქეთ. ეს იქნება მადლობის გამოხატულება თქვენი მხრიდან ოშოს ტაროს მიმართ, ტაროს არხის მიმართ და მეც კმაყოფილი ვიქნები ტაროს არხით თქვენც და ტაროც.
კიდევ რაში მივლია გითხრათ, ხო, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის გთავაზობთ ტელეფონის ნომერს, ჩემს ტელეფონის ნომერს. ეს არის 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. WhatsApp-ში ან Viber-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ ტარო თქვენთვის. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხებს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.